1 ნოემბერს იწურება საქართველოს საგადასახადო კოდექსით განსასრული ფიზიკური პირის ქონების გადასახადის წლიური დეკლარაციის წარდგენის ვადა ბინარის ქონების გადასახადის გადამხდელი. ფიზიკურმა პირმა რა ვადაში უნდა წარადგინოს ქონების გადასახადის დეკლარაცია და რა ვადაში გადაიხადოს შესაბამისი გადასახადი, ამ თემაზე ვსვლად ჩვენ სტუმართან შემოსავლების სამსახურის მეთოდოლოგიის დეპარტამენტის უფროს ლევან თებუოძესთან ერთად ვისაუბრებ. დილამ შვიდაბის. Ძალიან ბევრი შეკითხვა, მაგრამ პირველი და ყველაზე მთავარი. Თუ გადასახადის გადამხდელ, ვისაც უწევს 1 ნოემბერს, ნოემბრამდე გადაიწურება ვადა, ვთქვით რომ ამოიწურება, თუ გათენდა 3 ნოემბერი და არ გვაქვს გადახდილი, მერე რა ხდება? დაგვაჯარიმებთ. Პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, რომ 1 ნოემბრის მერე აუცილებლად დანიშნავს, რომ ჩვენ ეგრევე ვინმეს ვაჯარებებთ. გადასახადის გადამხდელ შეუძლია დაგვიანებითაც წარმოადგინოს დეკლარაცია. მათ შორის შესწორებული საგადასახადო დეკლარაცია შეიძლება სამშიც რაღაცა არასრულად ქონდეს შესაძლებელი. შეუძლია დაზუსტებული დეკლარაცია წარმოადგინოს. როდესაა ბოლო ვადა სულ? Დაზუსტებისთვის, ზოგადად დაზუსტებისთვის, თუ საგადასახადო ორგანო მანამ არ მოიკითხავს, სამი წელია ხანდაზმულობის ვადა. სამი. მაგრამ არა, მე სხვა რამე ვკითხეთ. ნახეთ, თუ მე მესიჯი მომივიდა, ხო მიზდით მესიჯები, რომ 1 ნოემბერს იწურება ვადა და ვერ მოასწრეს დაავისთან გამორჩათ და მერე რა ვადაში შეუძლია მოასწროს, კიდე რა ვადაში არის გახანგრძლებული. 15 ნოემბრიდან გადახდის ბოლო ვადა არის. 15 ნოემბერი მოგეხსენებთ, ჩვენ ვიწყებთ უკვე მოკითხვას. ჩვენ დავაგზავნეთ მასიურად SMS შეტყობინებები ესეთ ფიზიკურ პირებთან, რომლებიც დავაიდენტიფიცირებთ, რომ გააჩნიათ ქონება, მიწა, შემოსავლები და შესაბამისად პოტენციურად არიან ჩვენთვის გადასახადის განამხდელები. 15 ნოემბრიდან ვიწყებთ უკვე დამუშავებას, ვინ არ წარმოადგენა დეკლარაცია და რატო. შესაძლებელია ფიზიკურ პირი ექცეოდა საგადასახადო შეღავათებში, მას არ ეკუთვნის ამ ქონებაზე ქონების გადასახადი. ამის გარკვევას ვიწყებთ უკვე 15 ნოემბრიდან. მოდით მაყურებელს ავუხსნათ, რა არის ქონების გადასახადი, რომ არ დავაბნიოთ. კი ბატონო, მოდით ვთქვათ, რომ ჯერ ორ შემთხვევაში არის ქონების გადასახადის ვალდებულება წარმოშობილად ფიზიკურ პირს. როდესაც გააჩნია დასაბეგრი ქონება და მათ და მათ ოჯახის წევრებს გასულ წელს, ამ შემთხვევაში 2023 წელს, მიღებული აქვს შემოსავალი 40000 ლარზე მეტი. ერთი. მეორე, შესაძლებელია 40000 ლარი შემოსავალი და მეტი არ აქვს ოჯახს, მაგრამ გააჩნია მიწისნაკვეთი, რომელზეც არ არის საცხოვრებელი სახლი ან სხვა არაკომერციული ობიექტი დამაგრებული და ამ მიწისნაკვეთზე იყოს ქონების გადასახადის გადამხდელი. ეხლა ცოტა უფრო ჩავშალოთ, რომ რა არის ქონება და რა შემთხვევაში მიწა არის დასაბეგრი. ქონებაში ითვლება შენობა ნაგებობები, იქნება ეს საცხოვრებელი სახლი, აგარაკი, ბინა, იქნება სუბუქი ავტოსატრანსპორტო საშუალება გარდა მოტოციკლისა და მოპედისა, ასევე ისაც საკუთრებაში აქვს იახტა, ვერტფრენი, შველფრენი. 100 ცხვარი ყავს, ანუ 200 ძროხა, ეს ითვლება თუ არა? არა, ბიოლოგიური აქტივია ეს არის, არ არის ქონების გადასახადი დაბეგვრი. ანტიკვარული ნივთი? არა, არავითარ შემთხვევაში. და ასევე მიწები, სასოფლო და არასასოფლო დანიშნულების მიწები, რომელზეც არ ვრცელდება საგადასახადო შეღავათი. ამ შემთხვევებში ქონების გადასახადის დეკლარანტია ფიზიკური პირი. ეხლა რომელი ობიექტი უნდა დაადეკლარიროს? რომელი პერიოდის ქონება უნდა დაადეკლარიროს? წელს 1 ნოემბრამდე ფიზიკურმა პირებმა ქონების შემთხვევაში, უძრავი ქონების და მოძრავი ქონების შემთხვევაში, ავტომობილის შემთხვევაში და იახტების როგორც ბრძანე, არის 23 წლის საკუთრებაში, იანვრიდან დეკემბრის პერიოდში ჩათვლით. თუნდაც შეიძლება ორი თვე ქონდა საკუთრებაში. გადასახადი პროპორციულად იანგარიშება წლის განმავლობაში საკუთრებაში არსებული ქონების პროპორციის გათვალისწინებით. რაც შეეხება მიწას, მიმდინარე წლის 1 აპრილის დღომარეობით, ვინც არის მესაკუთრე მიწის ნაკვეთის, ის არის მიწის გადასახადის განამხდელი. ბატონო, 1 აპრილის მერე თუ მიწა გასხვის და გაიყი და გასაჩუქრდა, ასეთ შემთხვევაში ვინც მყიდველია ან ვინც მჩუქებელია, მიმღებია, ისინი გადაიხდიან გადასახადს. მაგრამ მოდით ამ მიწებთან დაკავშირებით ამოვუწროთ, იმიტომ რომ სოფლებში, რეგიონებში ეს მიწის ნაკვეთების ამბავი უფრო აქტუალურია. მაგალითად, არის ნიკვის მიწის ნაკვეთი, რომლის მესაკუთრე არის, მაგრამ არ არის გაფორმებული. ზეპირსიტყვიერად რომ გადაეცემათ, ასეთ მიწებთან დაკავშირებით აქვს ზეპირსიტყვიერად ხომ არ გადაიხდიან? მიწის შემთხვევაში გადასახადის განახლებები ხდებიან, როდესაც საკუთრებაში აქვთ სახელი და გვარზე არის, ხო, დამისამართებული მიწის ნაკვეთი. ან მეორე შემთხვევა არის სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთები, რომლებიც გადაცემული აქვთ სარგებლობაში ფიზიკურ პირებს. ამ შემთხვევაში ორივე შემთხვევაში აქვთ თან მიწის აზომბები და ახალი მიმდინარეობს და იქ უფრო გაიგებია. აი, მოგვივიდა SMS-ები, მათ შორის მეც და ნახეთ ასეთი რამ წერია, რაც კარგად ვერ გავიგე და იქნება აგვიხსნათ, ალბათ მაყურებელს რუსთვისაც საინტერესო იქნება. გთხოვთ წარადგინოთ დეკლარაცია ამასთან
Declarațiis წარდგენის ვალდებულება არ წარმოეშობა პირს თუ გასულ საგადასახადო წელს წარდგენილი აქვს დეკლარაცია ან დარიცხული აქვს გადასახადი და არიცხება მონაცემები. Უფრო კარგად რომ გავშალოთ ეს თემა რას ნიშნავს? Კი ბატონო. Თუ მაგალითად ფიზიკური პირი იყო 2023 წელს ქონების გადასახადის დეკლარანტი და დაადეკლარირა გადასახადი. Მას არ შეცვლია ქონებრივი მდგომარეობა, არაფერი არ შეუცვლია. იგივე აქვს, რა თქმა უნდა, და შემოსავალი არის ან 40-დან 100,000 ლარამდე, ორი დიაპაზონი ან 100,000 ლარამდე. თუ იგივე აქვს, შეუძლია არ წარმოადგინოს დეკლარაცია საგადასახადო ორგანო ავტომატურად გადმოიტანს გასული წლის მონაცემებს, ანუ გადასახადს დაარიცხავს 15 ნოემბერს იგივე ტოლფასი ოდენობით, ფიზიკური პირს არ უნდა გამორჩეს მხოლოდ გადასახადის გადახდა. Დავა კონკრეტოთ, მაგალითად 40,000 ლარის ზემოთ წინა წელს მოქალაქემ გადაიხადა 120 ლარი დავუშვათ. Თუ და წელსაც იგივე. Ხო, მაგალითად 45,000 ლარის გამო მოუწია 120 ლარი. Თუ წელს 45,000-ა 100 ლარს აღარ იხდის? იხდის, როგორ არ იხდის? დეკლარირების ვალდებულების საგადასახადის უკვე საშუალება რომ საგადასახადო ორგანო ავტომატურად გადმოიტანოს, ეს ნიშნავს რომ არაფერი არ შეცვლილა მას და იგივე Tu aghemat, e batonul, tu și musavali aghemat, e ba urmot sa tas lar, se stișnaf sa urmot si atas, ir ti laritski, ukvec armoșot, ko nebis gada, sa kada iska, da, sa kada iska, da, sa kada iska, da, sa kada procentul at gua interesep, sa kada rogorali, da, sa kada iska. Urmot si da nasi atas laran, de și musavali, bișum, tu aghemat, gana kveti zirita da dat gene liaris, ko nebis abaz rohire bulibis, nonim teli, orim iate di procente. Tel region și zirita teritoria zesi a dat gene li. Rače, heba asi atas larze, med și musavali, ko nebis, pietat, vis, gana kveti. Iar ziritaci mirebuli, nolim teli, rvami atedi procente, anu otri germeti. Sabazru, girebulebis, magalitat bina tuaris, asia ta slaris, girebulebis, tu, ekseo da șemosavali, urmoci da nasia ta slaram, de nolors, ora slars ga da ih da holo, tu șemosavali, ek nebuda, esete fizicurbis, asia ta slars, zemot, ce sa bami sat, otri germeti, nolors, anu, va slars. Patoneva, nahit, eha kideftira, asetira mahmoacine, ce sa hloblebši. Movida SMS. Și am mulțumit maro, tanha, gata să ahtă, lipa, eu sunt negația, dar acum cine este tiramne? Orieta s-o zda urși gata ahtilia, orieta s-o zda sam și ara gata ahtilia, dar orieta s-o zda urși mă uvida SMS da unda gata ihadus. Inți inați să-l s-o ar gata ihada, e sam babi, rogor gamo ascoros, rogor unda moicces, imitoro, are cu cana și SMS vermi acția, ora treva, mă uvida da vermi, da unda e hla, e să gamo ascoros, e sam babi. Dia hratma, unda și uliamas gamo ascoros, rodesat. Gamorcea, romelime casului țeli, am și-mi trebuia și-mi rugul zanet, o să da sami țeli, ma și-o zlia, da gvian, evit, rest ar buat ginos, declarația, ca da se cadis, ca da i hados, am și-mi trebuia și ceari mari, da gvian, evit, ar buat ginos, atuist, tu da gvian, evit, tu e tara odinova, ortu e sa gemate, va gada sa hteli tanhe sa ati procenti, tu nu sa și mo sa vrebi sam sa hor sa džaro, da gmi rebuli, ca da spotele, va tu e sa rep, ili veli da gvian, evit, și-mi trebuia, da este timo kala ke ihti ziritat, ca da sa hați, mas sancția spatiot. Uira, este, mogu, pevri și hawatia. Tavari are și un mic om arăt. Și era mai tare, dar era mai tare. Și era mai tare, dar era mai tare. Arăt, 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 Conda declarabilii moțiile turme bolos samitele dar dau declarabilii. Am și pentru așa ceva rătcoam unde să gândesc oșe bun spre controlul sau audit procedurile suvat are pentru a găsi trept când să hați magram când să hați zgâram că zeci de bășat când hați sășuale barode să tăra am ceva tavazub să gândesc că do grafic când să hați când hați etapa populară. Da, și uzliar rătcoam unde am văzut și da. Tot iri emigrația și tchovrops emigrantia romemat emigrații scan maloba și cei din erați care de când ați stat ormoții atas lars, ase dros rachteva. Tu ești coneva maze aris ca forme bulita, ai se emigrația și scolos. Ok, modi dava concretă, dacă unde ești pirif, tu ești ce-mi trebuie și ari mokala, ca sa cartelos, mi-e ori și ari ari
საქართველოს მოქალაქეების შემთხვევაში, როდესაც საქართველოს ტერიტორიაზე ფლობენ ქონებას, აქ უკვე მოქალაქეა თუ არა მოქალაქე, თუ 40,000 ლარს ცდება საქართველოში არსებული წყაროდან მიღებული შემოსავლები, მოქალაქეს შემთხვევაში, საქართველოში არსებული წყაროდან შემოსავლები თუ აღემატებ 40,000 ლარს, მაშინ არის ქონების გადასხადის გადამხდელი. Მისი, როგორც ვთქვით, ან მისი ოჯახის წევრების შემოსავლები თუ აღემატება. Რა შეეხება არა მოქალაქეს, შეიძლება არ რეზიდენტია ვიღაცა მოქალაქე საქართველოში. Უცხო ქვეყნის მოქალაქეების შემთხვევაში 40,000 ლარში იანგარიშება როგორც საქართველოში არსებული წყაროდან მიღებული შემოსავლები, ასევე უცხო ქვეყანაში ჩამდება ორივე. Და არის შეიძლება შემთხვევები, როდესაც აქვთ ქონება შეძენილი უცხო ქვეყნის მოქალაქეებს და არ ადეკლარებენ ქონების გადასახადს. საგადასახადო ორგანო ამ შემთხვევაში უფლებამოსილია მას გადასახადი დააკისროს უმაღლესი განაკვეთით. Მას მერე უწევს წარმოადგინოს ჩვენთან ცნობები, რომ რა შემოსავალი აქვს მიღებული უცხო ქვეყანაში. Ჩვენ წყაროს ჩვენ ისე დაძგებულობთ და ვაჯამებთ და შეგამისად კარტიზე ალბათ ის კატეგორია არ 40-ზე მეტი. ეს ალბათ ის კატეგორია, ვისაც 100,000-ზე მეტი უგროვდება ბუნებრივი. 40-ზე 100-ს რა ხო? კარგი კითხო, კარგი რამ აღნიშნეთ და სულ მაინტერესებს და ეს და ხშირად ვისაუბრი ამას. აი ჩვენო საქართველოში რა შემოსავალი აქვს, ამას ისედაც ხედავთ თუ აღმოაჩენთ. აი მოქალაქეს აინტერესებს, რომელსაც აქვს თავისი სახლი, თავისი მანქანა, აქვს თავისი ხელფასი. როგორ ახერხებთ იმის გარკვევას, ხელფასო თავი დავანებოთ, რომ მისი მანქანა და მისი როგორ ხდება ამისი შემოწმება? მიდიხართ იქ, ამოწმებთ ამ სახლს, უყურებთ ამ რემონტს, ამ მანქანას ამოწმებთ. აი ეგ არის ყველაზე ხშირი კითხვა ხოლმე, რომელიც გამიგონია, რომ აი რანაირად იციან, რომ მე ხო რა ღირს ჩემი სახლი ან ჩემი მანქანა. მე ხელფასი მაქვს 20,000 ლარს არაცდენია, მაგრამ სახლი მაქვს პირობითად ამბობ 900,000-იანი. თქვენ როგორ ამოწმებთ ამას? მოდით გეტყვით, დავიწყოთ იმით შემოსავლების იდენტიფიცირებას, როგორ ვახორციელებთ. შემოსავლები ჩვენთან საგადასახადო ორგანოში დეკლარირდება ნებისმიერი ხელფასი, გეცით და გვაქვს ეს ინფორმაციები, მონაცემები და არა მარტო ხელფასი, ნებისმიერი დივიდენდი მომსახურება, რომელიც გადახდისყაროსთან დააკავდა ან გადასხალის გადამხდელი თვითდასაქმებულია და გვიდეკლარირებს. ეს შემოსავლები ჩვენთვის ცნობილია. ეს არის ჩვენთვის წყარო, რომლითაც ვაგენერირებთ ჯერ ვაიდენტიფიცირებთ, რომ მოქალაქეს კი გადმიღებული აქვს 40,000 ლარზე მეტი. რა შეიძლება ქონებას, ვის რა ქონება აქვს? საჯარო რეესტრის მონაცემების საჯაროა, მოგეხსენებათ, პირადი ნომრის მითითებით შეგვიძლია ამოვიღოთ რა ქონებას ფლობდა ეს ფიზიკური პირი გასულ 23 წელს ან რა მიწის ნაკვეთები არის მის საკუთრებაში მიმდინარე წლის 1 აპრილის მდგომარეობით. ანუ ეს მონაცემებიც არის. ელექტრონულად მოწოდა უკვე. ყველაფერი ელექტრონულად, არასად გასვლა არ გვჭირდება. რა შეიძლება საბაზრო ღირებულებას? აი თქვენ კარგი კითხვა თქვით, რომ დასვით უფრო სწორედ, რომ როგორ ამოწმებს საბაზრო ღირებულებას. საბაზრო ღირებულება მოქალაქეებმა უნდა მიუთითონ შესაძლო სარეალიზაციო ფასი, რაც არის და მოგეხსენებათ, ბინების მდგომარეობა ყველა ინდივიდუალურია და ერთფას ვერ მიუყენებ, ხო? ამიტომ ჩვენ ზოგადად ვინც არ დაადეკლარირებს გადასახადს, პირველ რიგში მათზე ვახორციელებთ მონიტორინგს, თუ რატომ რაიმე შეღავათებში ხوارეთ წეოდა და უკვე შესაძლო სარეალიზაციო ფასები მიახლოებით ვიცით იმ ტერიტორიაზე საჯარო ინფორმაცია. რა თქმა უნდა, კი, ვიცი და შესაბამისად ამის დადარების შედეგად უკვე ვახდებ დაზუსტებად მოქალაქეებთან. პირდაპირი კომუნიკაცია შემოწმებით კი არა გვაქვს. კიდე ერთხელ ვატყობინებთ გადასხადის განახლებს, რამე ხო არ შეგეშალათ? ან რატომ გაქვთ ეს დაუშვათ თქვენს მიმდებარე ტერიტორიაზე არის კვადრატული ამდენად შეფასებული თქვენი არ ცდება დიდი მოცულობით მაგალითად. კი ბატონო. ხო, ამის შემდეგ ხდება უკვე მე აი ნახეთ რა შემეკითხებიან ხშირად ბოდიში რა გოდებდი. წელს ჩემი ბინახი და 70,000 ლარი. ან მანქანა. ან მანქანა. მაგრამ ეხლა მიდის ცხოვრება რაღაც პირობები უმჯობესდება და მომავალ წელს 80,000 გახდა, ან 90,000. თემეგორა დააკვირდა. არ გადავიტანე იგივე დეკლარაცია, ან ვალდებულება მაქვს რომ გადავიტანო წელს 80,000 ლარი გახდა და უნდა მიუთი то есть то შეიძლება გავატარო ეს ამბავი და თქვენ ამას დიდად ნახეთ ეს არის ძალიან ინდივიდუალური საკითხი ნახეთ მანქანა რომელსაც ფლო 5 წელია ან მეტი ყოველ წელს მისი ღირებულება მცირდება მანქანის შემთხვევაში ბინის შემთხვევაშიც გააჩნია შესაძლებელია არაფერი არ აქვს მაგალითად მიაშენა და გაძვირდა. კი ბატონო, გაძვირდა შესაძლო სარეალიზაციო ფასი საგადასხადო გამდებლობაში წელია საბაზრო ფასი. ჩვენ განვარდავთ რომ ეს არის შესაძლო სარეალიზაციო ფასი. თუ ვინმე ვერ საზღოს ამ ფასს, რა თქმა უნდა შეუძლია შესაბამის ექსპერტებს მიმართოს, მაგრამ ჩვენ იმიტომაც განვარდავთ რომ გავუმარტივოთ მოქალაქეებს შეფასება რომ ჩვენთვის ეს არის შესაძლო ამ
მოქალაქეების რეალიზაციო ფაზა. Შემოდის კითხვები ჩვენს გვერდზე და აი მოქალაქე ლიკამ მოგწერა ასეთი შეკითხვა. დედა ჩემის და мама ჩემის ქონებაც მემეთვლებაო, ანუ თქვენ როდესაც საუბრობთ რომ ოჯახზე, ეს ერთი კითხვაა, დავიმახსოვროთ. მეორე, მე ვაჭარბებ 40000 და დედა ჩემის სახლზეა სახლი, რომელსაც არ აქვს შემოსავალი და უნდა დავადეკლარირო თუ არა და დაუმთავრებელი მშენება რე ქონება თუ ითვლებაო. გაგახსენეთ თუ ბევრი კითხვა Arăi problema, că am martorit, rad suprumet, am martorit, ce nimic zanit, ce s-a distrus, ca uadvilot, sabotari, tavis, identificare, ca am martorit. Este că pirul rikši, ce rundă, ca am sazrut, ca numai rogor mi-i gutit, ca numai tua, ođah, ești degeba upirobot. Meugli sagan, da, arasul zlovane și uli sagan. Upirobot. Amastan, ca numai ca martorit, rom. Pirtan, mudvivat, scovrebi, șoblebi, tadzma, debia, papa. Aris, ođah, ești cevri, tu, saertu, მეურნეობა შეწევიან. მაგრამ გაშორებულები თუ არიან, მაგრამ მაინც ითვლება? Არა, მაგასაც განმარტა. თავად ფიზიკური პირი განმარტავს ვინ არის მუდმივად ცხოვრები პირი. შესაძლებელია ახლა მშობელი სხვაგან ცხოვრობს და რამოდენიმე ხნით მოვიდა, მუდმივად ცხოვრები პირი არ არის, საერთო მეურნეობა არ აქვს, არა, ოჯახის წევრი. ანუ კითხვას რომ გავცეთ სწორად პასუხი, თუ მშობლები არიან ოჯახის წევრი, მუდმივად ცხოვრები და მეურნე არ აქვს, დიახ, ერთ ოჯახად ითვლება და ამ შემთხვევაში ერთი პირი არის დეკლარანტი. მაგალითად შვილი და ორი მშობელი, ერთი პირი არის ქონების გადასახადის დეკლარანტი, რას ნიშნავს? Man unda miutitos aseve ოჯახის წევრების მონაცემები და მათზე არსებული ქონებები და ამაზე ქონების გადასხარის განახლება იქნება ერთი პირი ოჯახიდან. გასაგებია, მაგრამ ბატონ ლევან, მე ცხოვრობ ცალკე, ჩემი მშობლები ცხოვრობენ ცალკე. ჩემ მშობლებს არ აქვს 40000 მეტი შემოსავალი, მე მაქვს. პირობითად ვარ. ამ ჩემ მშობლებს არ უწევს და მეც არ მიწევს მათ გამო რამე გადასახადის გადახდა. რა თქმა უნდა, თქვენ მხოლოდ თქვენ საკუთრებაში არსებულ კონდიციებს. Ипотеკი თუ არის ქონება დატვირთული? Არა, თქვენ შეიძლება საკუთრებაში არსებული. ნახეთ, თქვენ ქონება შეიძლება ипотеკეთ არის, მაგრამ ხო საკუთრებაა, ხო? თავი არ ამოსავალი არის, რომ საკუთრებაში არის ქონება. ესე იგი, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა მაყურებელი გვიყურებს და ალბათ ამბობს, რომ თუ ოჯახში ორი ადამიანი მაინც არის შემოსავლიანი, მაშინ 40000 წლიური შემოსავალი გადაცდება. ნახეთ, დედა ითვლება თუ არა, мама ითვლება თუ არა ოჯახის წევრად. ანუ კიდევ ერთხელ განვმარტოთ. თუ შეიძლება ოჯახში ცხოვრობდეს რამდენიმე ადამიანი, მათ აქვთ შემოსავალი თუ არა, აქვთ ქონებას ფლობენ თუ არ ფლობენ, ეს ყველა ვარიანტი უნდა მითითებული იყოს. მე მაგალითად, ჩემ მშობლები არ მყავს მითითებული ოჯახი, ჩემი ოჯახის წევრად. მე თქვენთან როცა ვიხდი ქონებრივ გადასახადს და უშვათ, მითითებულია მეუღლე და შვილი. მეტი არა. ხო, მაგრამ აი ეგ ვამატოთ, შენს მეუღლეს თუ აქვს 20000 შემოსავალი და შენ 25 ერთ ბინაში ცხოვრობ, ეს ჯამდება? შემოსავლები ჯამდება, იმიტომ რომ ოჯახის წევრები არიან. ანუ მარტო ერთი ადამიანის არა, ვინც ცხოვრობენ, ყველასი ჯამდება. ყველას შემოსავალი ჯამდება და ყველა საკუთრებაში არსებულ ქონებაზე ქონების გადასახადის განახლება ერთი პირი ოჯახიდან, როგორც თვითონ ირჩევენ ერთ სრულწლოვან. ანუ ესე იგი, ერთი წუთი გოგოდერძის და მის მეუღლეს, გოდერძის აქვს 20000 შემოსავალი, მეუღლეს 30000 აქვს და გოდერძი იხდის თუ ვინცაც ოჯახი გადაწყვეტავს და დარეგისტრირებს. თვითონ წყვეტავს ოჯახი ერთი წევრი. თავარი ერთმა წევრმა წარმოადგენს და უთითებს მეორე წევრის მონაცემებს. მაგრამ SMS-ი შეტყობინება ყველასთან მიდის. SMS-ი ყველასთან მიდის, კი, შესაძლებელი ოჯახიდან 2 და 2-ზე მეც პირსაც მეუვიდა, იმიტომ რომ ჩვენ როგორც გითხარით, დავაჯამეთ მონაცემები და გაუგზავნეთ რომ ვინმეს. შესაძლებელია ვიღაცა ქვეყნის გარეთ არის, ვერ მიაქცია ყურადღება, ამიტომ მეორე ოჯახის წევრი მიაქცია. ძალიან საჭირო თემა იყო. ძალიან გიჭირს თქვენი გაშვება, მოკლედ, მაგრამ რა ვქაც ამ ბევრი საინტერესო. მე მომწონს რომ ეს ჰუმანური სინის გაქვს და დგომა და ამიტომ ესე იგი ყველაზე მარტივად რომ გავარკვიოთ ეს ამბავი და მოვაგვაროთ რომ პრობლემები დამატებით არ შევქმნათ, ვისაც SMS-ი მიუვიდა, ანუ ვალდებულია რომ მოიკითხოს თემა. დანარჩენს უკვე ასეთივე კომპეტენტური ადამიანები უკავშირდებათ. ნუ შეგვეშინდება თუ რაღაცები გვაქვს რომ დაგვავიწყდა, არის რაღაც შეხავათები, მთავარია რომ ამას შეგვიძლია.